რთველი აქტიურ ფაზაში შევიდა. ღვინის ქარხნებთან ყურძნის დატვირთული მანქანებით რიგში დგომას გადაჩოულ გლეხებს წელს მოსავლის ჩასაბარებლად ლოდინი ხშირად მთელი ღამის განმავლობაში უწევთ. დილის საათებში, როდესაც გლეხი ვენახშია და ყურძენს კრებს, ქარხნებთან რიგებით შედარებით მოკლია. საღამოდან დილამდე კი კოლონებს ბოლო არ უჩანს. დაახლოებით 40-45 ტონას ვაბადებთ ჩაბარებას. ამჟამად რიგში ვდგავართ 3 ტონა იქნება ერთ მანქანაზე. ანუ რამდენიმე საათით ადრე მოდიხართ, რომ რიგი დაიკავო? რა თქმა უნდა, რიგები ავრეს. ახლა ამოტოლებას ავასაც კიდე რიგი ხო უნდა მაინც. ფასები წელს წინა წლებთან შედარებით კარგია, მაგრამ რასაც მოითხოვს საფერავი, რა შრომა ტევადიც არის და რა ხარჯებსაც მოითხოვს ამ გაძვირებული შხამქიმიკატის სასუქისა და საწვავის პირობებში, ნამდვილად დაბალია და არა ვართ კმაყოფილები გლეხები. გლეხებს ქარხნებში ყურძნის ჩასაბარებლად სოფლის რწმუნებულის მიერ გაცემული ცნობა სჭირდებათ. ცნობის გარეშე ღვინის ქარხნები მოსავალს არ იღებენ. ყურძნის ჩამბარებლები ქარხნებთან რიგებს უხმოსავალს უკავშირებენ და აცხადებენ, რომ წელს რთველი ორგანიზებულად დარღვევების გარეშე მიმდინარეობს. ქარხნების ადმინისტრაციის განცხადებას რთვლის საორგანიზაციო საკოორდინაციო შტაბშიც ეთანხმებიან. ლევან დავითაშვილი სატელეფონო საუბრისას ამბობს, რომ ღვინის კომპანიები ყოველდღიურად 4000 ტონა ყურძენს იბარებენ. მისივე განმარტებით ეს მაჩვენებელი გასულ წლებთან შედარებით გაორმაგებულია. ვიღებთ როგორც საკუთარი ვენახებიდან, ასევე მოსახლეობისგან. ფასი წელს დადგინდა 1 ლარი. და ანუ შემდეგ 1 ლარის გადახდის შემდეგ სახელმწიფო სუბსიდიის სახით კომპანიას წითელ ყურძენზე აძლევს 41-ს, ხოლო თეთრ ყურძენზე 25-ს უბრუნებს უკან. რაში ტექნიკური საშუალება არსებობს, ყველა ამშავებულია, ანუ ყველა საწარმოიბარებს. თუმცა ბუნებრივია, რომ რიგი არის თვერის თანდევი პროცესი, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ გავითვალისწინოთ ეს რიგი ყველა წინაწელთან შედარებით არის მაქსიმალურად ორგანიზებული და ხანმოკლე. რამდენიმე საათის განმავლობაში ყველა მეენახი ახერხებს ჩაბარებას. რამდენიმე დღის წინ ყურძნის დატვირთული მანქანების რიგი თელავის ღვინის მარათად იქმის 24 საათის განმავლობაში არ წყდებოდა. ამ დროისთვის ქარხანას ყურძნის მიღება შეწყვეტილი აქვს. როგორც ქარხნის ადმინისტრაციაში აცხადებენ, ყურძნის მიღება რამდენიმე დღეში განახლდება. კახეთის გუბერნია წელს რთველში მონაწილეობას არ იღებს. გუბერნატორის მოადგილე გიორგი ბოტკოველი აცხადებს, რომ რთველი არაორგანიზებულად მიმდინარეობს. ჩვენ მე მგონი უფრო მეტი სიკეთის მოტანა შეგვიძლია მათთვის და ჩვენი გამოცდილების გაზიარება შეგვიძლია, იმიტომ რომ ჩვენს თავზე რიგებიც ჰქონია ჩვენ 5-6 წლის წინ, მაგრამ ისიც ვიცით თუ როგორ მოწესრიგდეს რიგები და ამიტომ ჩვენი იქ ყოფნა ჩვენ ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანი იქნება და ხელის შესვლას არ ვაპირებთ კიდე ერთხელ მეორებ და არც ის გვიხარია, რომ მოუწესრიგებელია წელს რთველი. კახეთის გუბერნატორის მოადგილის განცხადება სოფლის მეურნეობის მინისტრი ეხმაურება. შალვა ფიფია აცხადებს, რომ სამხარეო ადმინისტრაციას რთველში მონაწილეობა მხოლოდ საკუთარი პოლიტიკური პიარისთვის სჭირდება. რიგები კი სამუშაო პროცესის ნაწილია და რთვლის არასწორ ორგანიზებასთან მას კავშირი არ აქვს. რთველის დაწყებამდე და გურჯაანში შტაბის გახსნამდე ჩვენ ჰქონდა დიდი შეხვედრა გამგებლებთან, რწმუნებულებთან, ადგილობრივი მმართველობისა და მმართველობის წარმომადგენლებთან, სადაც გავიარეთ რთველის დეტალები. თუ გუბერნიას ხედავთ, რომ წინაპერიოდში რთველი ხდებოდა რიგების გარეშე, ეს არის აბსოლუტური ტყუილი, რადგანაც რიგის გარეშე რთველი არ არსებობს. ქვეყნის ახალი ხელისუფლება კახელებს წელს რთვლის არნახულად ჩატარებას დაპირდა. მართალია, კახელი მევენახეები კმაყოფილებას ნაკლებად გამოხატავენ, მაგრამ ხელისუფლების კრიტიკისგანაც თავს იკავებენ. გლეხები თვლიან, რომ წელს მიღებული გამოცდილება ხელისუფლებას სამომავლოდ გამოადგება.